სახლში ხარ და არიცი რა აკეთო, ნუ მოიწყე. Silknetik თავაზობს ამოუწურავ ექსკლუზიურ კონტენტს. Ნუ დაივიწყე ფიზიკურ აქტივობას და ივარჯიშე ფიტნეს ინსტრუქტორებთან ერთად. Silknetis ვიდეოთეკაში, სადაც 250-ზე მეტი ფილმი და ანიმაცია განთავსებული. ოჯახის არც ერთ წევრს არ დატოვებს მოწყენილს. ხოლო ამედიათეკაში შეგიძლია უყურო სოფლიოს ყველაზე რეიტინგულ ფილმებს, სერიალებს, გადაცემებს და უახლეს პრემიერებს. ზღვა კონტენტი Silknetis აბონენტებს.